ამფიბიების დახასიათება. ბაყაყების წვიმა სერბეთში 2005 წელს. ათასობით ბაყაყი ცვიოდა ციდან წვიმასთან ერთად. ყვება ერთ-ერთი ადგილობრივი მოსახლე ალექსანდრ საირიკი. მოსახლეობა გაურკვევლობაში იყო, თუ საიდან მოხვდნენ ამფიბიები ცაში. სინამდვილეში ერთ-ერთი სპეციალისტის თქმით, ბაყაყების წვიმა გამოიწვია ძლიერმა ქარმა, რომელმაც უახლოესი ტბიდან ეს არსებები ცაში აიტაცა. ამფიბიების სახელწოდება მომდინარეობს ძველი ბერძნული ენიდან. ამფიბუს ორივე ბიოს სიცოცხლე. ისინი წყალხმელეთა ცხოველები არიან, რადგან სიცოცხლის გარკვეულ ნაწილს წყალში ატარებენ, ნაწილს კი ხმელეთზე. ისინი ყველა კონტინენტზე არიან გავრცელებული, ანტარქტიდის გარდა. ამფიბიების სხეული შედგება თავის, ტანისა და კიდურებისგან. თავზე განლაგებულია გრძნობის ორგანოები, წყვილი ამობურცული თვალი, ნესტოები და სმენის ორგანო. ამფიბიების შინაგანი ჩონჩხის ძირითადი საყრდენი ხერხემალია, რომელთანაც დაკავშირებულია თავის ქალა, ნეკნები, წინა და უკანა კიდურები. გარეგნული ნიშნებიდან თვალში საცემია, რომ ზოგ ამფიბიას აქვს კუდი, ზოგს კი არა. თანამედროვე ამფიბიებს ეკუთვნის 2850-მდე სახეობა, რომლებიც ერთიანდება სამ რიგში: უფეხო ამფიბიები, კუდიანი ამფიბიები და უკუდო ამფიბიები. ამფიბიების კანი შიშველი, რბილი და ნოტიოა. შეიცავს ნაირგვარი სეკრეტის გამომყოფ ჯირკვლებს. ზოგ ამფიბიას შხამის გამომყოფი ჯირკვლები აქვს. სამხრეთ ამერიკის ზოგიერთი გომბეშო. ამფიბიებს ორი კეფის როკი აქვთ. მალათა რაოდენობა 9-დან, უკუდო ამფიბიების უმრავლესობას 2-275-მდე უფეხო ამფიბიები მერყეობს. უკუდო ამფიბიების უმრავლესობის ნეკნები მთლიანად რედუცირებულია. უკუდო ამფიბიებს განიერი და მსხვილი სხეული აქვთ. ამ ჯგუფს მიეკუთვნება ბაყაყი, მყარი, გომბეშო, ვასაკა. ისინი მძლავრი უკანა კიდურებით ცურავენ და ხმელეთზე ხტომით გადაადგილდებიან. წინა კიდურებს საყრდენი ფუნქცია აქვს. კუდიანი ამფიბიები კუდითა და თანაბრად განვითარებული კიდურებით დაცურავენ ან დადიან ხმელეთზე. ტრიტონი და სალამანდრა კუდიანი ამფიბიებია. მათ შეიძლება შეხვდეთ ტენიან ფოთლოვან ტყეებში, წყალსატევებთან ახლოს. უფეხო ამფიბიების სხეული სიგრძე 1 მეტრს აღწევს. აქვთ ჭიისებური, უკიდურებო, განივი ღარებით რგოლებად დაყოფილი სხეული, განუვითარებელი თვალები. გავრცელებული არიან ტროპიკულ სარტყელში, ბინადრობენ მიწის ქვეშ, ზოგი წყალში, იკვებებიან წვრილი ცხოველები, დებენ ცოტა რაოდენობით კვერცხს. მაგალითად, ცეილონის გველგესლა გავრცელებულია სამხრეთ აზიაში. მისი სიგრძე 38 სანტიმეტრია. ამფიბიებს თხელი და ტენიანი კანი აქვთ. მასზე მრავალრიცხოვანი ლორწოს გამომყოფი პატარა ჯირკვალია, რომელიც ნოტიო მდგომარეობას უნარჩუნებს კანს. ამფიბია ფილტვებით სუნთქავს. ფილტვები ჩასუნთქვა ამოსუნთქვისას ბუშტივით იბერება და იჩუტება. ფილტვის ზედაპირის ფართობი მცირეა და ბოლომდე ვერ აკმაყოფილებს ამფიბიის ჟანგბადზე მოთხოვნებს. ამიტომ ამფიბია სუნთქვაში კანიც ეხმარება. ყველა ამფიბია ცივსისხლიანია. ამფიბიებს თევზებისგან განსხვავებით სამსაკნიანი გული აქვთ. ამიტომაც მათ ორგანიზმში სისხლის მიმოქცევის ორი წრია, დიდი და მცირე. გულში ვენური და არტერიული სისხლი ერთმანეთს ერევა.
ყველა ამფიბია მტაცებელი ცხოველია. გომბეშოებს და პიპებს კბილები არ აქვთ. სარჩოს დაჭერაში მათ ხელს უწყობს საკმაოდ გრძელი და მოძრავი ენა, რომელიც წებოვან ლორწოს გამოყოფს. საჭმლის მოვნელებელი მილი მოკლია. ზრდასრული ამფიბიები ძირითადად ფილტვებით სუნთქავენ, ხოლო ლარვები ლაყუჩებით. სუნთქვის პროცესში მნიშვნელოვან როლს ასრულებს კანი. ზოგი ამფიბია, მაგალითად უფილტო სალამანდრები, მხოლოდ კანით სუნთქავენ. წყალში ბინადარი კუდიანი ამფიბიები კი მთელი სიცოცხლე ლაყუჩებით. ლარვების სისხლის მიმოქცევა თევზისას გავს. ზრდასრულ ამფიბიების გული, როგორც ვთქვით, სამსაკნიანია. შედგება ორი წინაგულის და ერთი პარპუჭისგან. მარცხენა წინაგულში არტერიული სისხლია, მარჯვენაში ვენური. პარპუჭში ხდება არტერიული და ვენური სისხლის ნაწილობრივ შერევა. ამფიბიების უმრავლესობა ქვირითს წყალში ყრის. აქვე ხდება მათი განაყოფიერება. უფეხო ამფიბიებს, კუდიანი ამფიბიების უმრავლესობას და ზოგ უკუდო ამფიბიას ახასიათებს შინაგანი განაყოფიერება. ყრიან 3-დან 28 ათასამდე კვერცხს. ცოცხალმშობნი 2-დან 25-მდე ნაშიერს შობენ. უკუდო ამფიბიების ლარვა, თავკომბალა მეტად განსხვავდება ზრდასრული ცხოველისგან. როგორც გარეგანი, ისე შინაგანი ორგანოების აგებულები თავკომბალა თევზს უფრო ჰგავს, ვიდრე ბაყავს. იგი ლაყუჩებით სუნთქავს. აქვს ორსაკნიანი გული. მოძრაობაში ფარფლის მსგავსი კუდი ეხმარება. აქვს გვერდითი ხაზი. 3-4 თვის განმავლობაში თავკომბალა რთულ განვითარებას განიცდის და ზრდასრულ ბაყაყად გარდაიქმნება. მეტამორფოზის დამთავრებისთვის გარეგანი ლაყუჩები და კუდი ქრება, ვითარდება წყვილი კიდური, ფილტვები და სხვა. ზოგი კუდიანი ამფიბიის ლარვა მეტამორფოზის გარეშე მწიფდება სქესობრივად და მრავლდება. ზოგი ამფიბია თავისებურად ზრუნავს თამომავლობაზე. მაგალითად ბაყაყი ნიანი თავკომბალების გამოჩეკვამდე ქვირითს უკანა კიდურებზე ატარებს. დარვინის რინოდერმა პირისპრუში ინახავს კვერცხებს. ჩანთოსანი ვასაკა და პიპა დედლები ზურგით ატარებენ და სხვა. ამფიბიების სქესობრივად უმეტესად 3-4 წლის ასაკში მწიფდებიან. ცოცხლობენ რამდენიმე წლიდან 50 წლამდე. ბინადრობენ ტენიან და ჩრდილიან ადგილებში. ამფიბიები თითქმის მთელ მსოფლიოში არიან გავრცელებული, მაგრამ ყველაზე მეტად ტროპიკებში გვხვდებიან. მხოლოდ ტროპიკულ ქვეყნებში ბინადრობენ უფეხო ამფიბიები. ჩრდილოეთ ნახევარსფეროში კუდიანი ამფიბიები, ხოლო უკუდო ამფიბიები თითქმის მთელ მსოფლიოში. ამფიბიები არ არიან ოკეანის ზოგ კუნძულზე, არქტიკულ და ანტარქტიკულ ქვეყნებში, ალპურ ზონაში, უდაბნოებში და მლაშე წყალსატევებში. ამფიბიების მნიშვნელობა ბუნებაში დიდია. ისინი, როგორც აქტიური მტაცებლები, მნიშვნელოვანი როლია კვებით ჯაჭვებში. ისინი ანადგურებენ სახალხო მეურნეობის მავნებლებს. ზოგი კი სარეწაო ცხოველის, წავი, წაულა, საკვებია. ბევრ ქვეყანაში, საფრანგეთი, იტალია, ამერიკის შეერთებული შტატები და სხვა, ზოგიერთ სახეობის ამფიბიებს საკვებად იყენებენ ადამიანები. ამფიბიები საუკეთესო მასალაა სამეცნიერო ცდებისთვის ფიზიოლოგიაში და კარგი ობიექტია ხერხემლიან ცხოველთა ზოოლოგიის შესასწავლად. საქართველოში გავრცელებულია ამფიბიების 12 სახეობა. მაგალითად, კავკასიური სალამანდრა და კოლხური გომბეშო რეგიონის ენდემია. ხოლო სირიული მყარი და კავკასიური ჯვრიანა იშვიათი სახეობებია.
კავკასიური სალამანდრა წყალხმელეთა ცხოველია, კუდიანი ამფიბიების რიგისა. მისი სხეული სიგრძე 19 სანტიმეტრს აღწევს. აქედან ნახევარზე მეტი კუდზე მოდის. ზურგზე წითელი კოპლები აქვს. გავრცელებულია ბორჯომის ხეობაში, ზეკარის გადასასვლელთან, საირმეში, აქა-იქ აჭარაში, მცირე აზიაში. ცხოვრობს ზღვის დონიდან 2800 მეტრამდე. ცხოვრობს ტყის ზონის მდინარეებსა და ნაკადულებში. იკვებება მწერებით, მათი მატლებით, პატარ-პატარა უხერხემლო ცხოველებით. როგორც იშვიათი სახეობა შეტანილია საქართველოს წითელ წიგნში. კოლხური გომბეშო, იგივე ჩვეულებრივი, ანუ კავკასიური გომბეშო. მიეკუთვნება უკუდო ამფიბიების გომბეშოსებრთა ოჯახს. საქართველოს ტერიტორიაზე გავრცელებულია დასავლეთ საქართველოში, ბორჯომის ხეობაში, ფშავის არაგვის ხეობასა და ლაგოდეხში. ბინადრობს ტყეში, ბაღებში, ბუჩქნარებში. მისი სხეული სიგრძე 20 სანტიმეტრამდე აღწევს, მსხვილია. ზემოდან მურაფერის ან ერთფეროვანი. აქვს მუქი ლაქები. იკვებება უხერხემლო ცხოველებით. ზოგჯერ პატარ-პატარა ხერხემლიანი ცხოველებითაც. კარგად აქვს განვითარებული შხამიანი ჯირკვლები, პაროტიდები, რომლებიც ადამიანისთვის საშიში არ არის. თაში ხვდება ზღვის დონიდან 3000 მეტრამდე. სირიული მყარი მიეკუთვნება უკუდო ამფიბიების რიგს. მისი სხეული სიგრძე 9 სანტიმეტრამდეა. გავრცელებულია ბალკანეთის ნახევარკუნძულზე, თურქეთში, სირიაში, ისრაელში, ჩრდილო ირანში, აღმოსავლეთ კავკასიაში, საქართველოში ივრის ზეგანზე, ალაზნის ველზე, ქვემო და შიდა ქართლში. კავკასიური ჯვრიანაც უკუდო ამფიბიების რიგს მიეკუთვნება. მისი სხეული სიგრძე 55 მმ აღწევს. წენგოსფერი მუქკოპლებიანი ზურგი და მოთეთრო მუცელი აქვს. გავრცელებულია ბორჯომის და ლაგოდეხის რაიონებში, აჭარაში, სამხრეთ ოსეთში, კრასნოდარის მხარეში. ზღვის დონიდან 2300 მეტრამდე აღწევს. იკვებება მწერებით, მათი მატლებით და პატარ-პატარა უხერხემლო ცხოველებით. ივნისიდან სექტემბრამდე ყრის ქვირითს ტბორებსა და მდორე მდინარეებში. თავკომბალა მხოლოდ მომდევნო წელს ამთავრებს მეტამორფოზს. შეტანილია საქართველოს წითელ წიგნში. ნამარხი ამფიბიები უფრო მრავალრიცხოვანი და ნაირგვარნი იყვნენ, ვიდრე თანამედროვენი. ნამარხი ამფიბიების კლასიფიკაცია ემყარება მათი ხერხემლის და თავის ქალას აგებულების თავისებურებებს. ნამარხი ამფიბიების უმრავლესობა ცნობილია ჩრდილოეთ ნახევარსფეროდან, ზოგი სამხრეთ აფრიკიდან და ინდოეთიდან. ნამარხი ამფიბიების ნაშთები მრავლად გვხვდება რუსეთის ბაქნის აღმოსავლეთ ნაწილში. ლაბირინთოდონტები, დიდი ზომის 5 მეტრის სიგრძის ნამარხი ამფიბიების ზერიგი. კბილის ჰორიზონტალურ კვეთში დენტინი შრე ლაბირინთის მსგავსად იყო დანაოჭებული. ცხოვრობდნენ დაჭაობებულ ტყეებში, ტბებსა და მდინარეებში, ზოგიერთი ნაპირებზე. გავრცელებული იყვნენ გვიანდელი დევონურიდან ადრინდელი იურულ ეპოქამდე. ცნობილია ევროპიდან, აზიიდან, ჩრდილო და სამხრეთ ამერიკიდან ყველაზე პრიმიტული წარმომადგენლები აგებულებით ახლოსდგანან ქვეწარმავლების წინაპარ ფორმებთან.